აბსოლუტურად ვეთანხმები გიორგის რომ უნდა მოეგო მაკედონიას და რატომ როდესაც გახდა ცნობილი რომ კვარაცხელიაც უკვე აღარ გვეყოლებოდა სამწუხაროდ ჩვენ ჩამოყალიბდით ამ ვაისის ფორმაციის ნაკრები ინდივიდუალისტებზე და ჩამოკიდებულ გუნდად მე ვაისის ხელწერა ამ ნაკრებში ვერ ვნახე კი ერთი როდესაც დე დივიზიონში დაიწყეთ თამაში ეს იყო ჩაკვეტაძე უკვე პლეიოფებში გახდა კვარაცხელია მე მართლა ძალიან სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, თუმცა ამას ვერც გამოვხატავდი, ვინაიდან არ მინდოდა დამეჯერებინა და საბოლოო კოზირი, ასე ვთქვათ, გამოგვაცალა სამწუხაროდ თავრობამ, როდესაც ხალხიც არ დაუშვა, უბრალოდ ის აი მუხტის მიმცემიც არ ყავდა ნაკრებსო შეეძახათ. აი პირველი გაშვებული ბურთის მერე ნაკრებმა არ იწოდა საერთოდ რა გაიქ. თამაში დამთავრდა იქ. აი აბსოლუტურად მუხტი არ იყო აბსოლუტურად აი როდესაც ფინალზე მიდის ლაპარაკი და თუ აი მას ჰქონდა თუ არა რეალურად რაიმე ბერკეტი თამაშში მოეხდინა რა თქმა უნდა გარდატეხა აი გოლის შემდეგ აი გოლის ვახო აი მაინტერესებს როდესაც ფინალი ხარ და ყველაზე კარგად იცი ფუნქციონალურად როგორ გამოიყურება შენი თითოეული მოთამაშე ჩავარდნილი თამაშები ჩვენი ნაკრების დონის ფეხბურთელებს კი არა ნეიმარს და მართლა სოფლიო დონის ვარსკვლავებს გონია ხო არ დავასახელებ დღეს იმიტომ რომ ისე ბიზნეს აბსოლუტურად ვეთანხმები ორ დღეში თამაში გვაქვს და იმ ფეხბურთელებმა ისევ უნდა ითამაშონ და ისევ გულშემატკივარი უნდა გაახარონ მე დარწმუნებული ვარ რომ ეს დროც მოვა მაგრამ იცი რა მომენტია როდესაც არ წავუვიდა 1-2 თამაში იყო რესურსი რომ შეეცვალა თუნდაც 98 წუთზე გამოსული დავითაშვილი 92 თუ მე-12 კი ბატონო დავითაშვილი რომელიც აღმოჩნდა ერთადერთი იყო იმ ნაკრებში ოქრიაშვილის შემდეგ ვისაც კაცის მოტყუება შეეძლო ხო დრიბ ეგეც ელემენტარული რაღაცა როგორ შეიძლება დრიბლორი გამოიყვანო დრიბლორი რას ნიშნავს კაცმა ბურთი მიიღოს ვიღაცა მოიმართა დროკი დრიბლინგის გაკეთება შეიძლება ორი როგორი ჯარი მაიკიდა ხო ადამიანი ეს ერთი წამის ასე ვფიქრობდი ისე რომ ამ პრინციპში ხა როგორ მიდის თამაშები სანდროსაც გადავამოწმე ხუთი იყო თუ ექვსი ან ხუთი ცვლილება გვაქვს კი ახალი რეალურად სამ ჯერზე ხუთი ცვლილება ხო სამ ჯერზე ხუთი ცვლილება შეიძლება ხო აი მე მგონია რომ აი საერთოდ არ უნდა შეიზღუდო თავი და რაღაცა ეს ტრადიციული დრო როა 65 წუთია და ახლა იწება ცვლილებები მაგრამ იმ სკამზე რა ხდება რეზერვში მე 80 წუთზე გუნდი რომელიც აგებს ბოლო წამე 92 და 93-ზე ნუ ეს დროის ხო მაგრამ სკამზე რა ხდება მე არ დავასახელებ ყავს თუ არა რეალურად ფეხბურთელები რომელთაც შეუძლიათ ამ ფუნქციის შესრულება ხო შეცვალონ ისინი ვის მოედანზე იყვნენ ვისაც იწევს იმაჩიც არის და ვისაც არ იწევს და მე რო ეკითხები რაღაცას ჩხუბობს რატომ ეკითხებითო აი ეს ამ შემთხვევაში ხო იქაც არის აბსოლუტურად გაუგებარია რატო არ არის ნაკრებში ხარაიშვილი რომელიც თამაშობს გეტებორგში და მუდმივად თამაშობს რატო არ არის ზივზივაძე 30 კაცში მე არ გეუბნები რომ ამდამაც 11 ოშენ დააგენო ხო ერთი შანსი ხო ანა მიცია რა რატო არ არის თქვა ლოჩაშვილი რომელიც ეხლა თამაშობს მაში რა ქვია ვოლფსბერგერში და აგერ არის ევროპა ლიგაზე თამაშობს რატო არ არის ნინუა რომელიც გამოიყვანეს პაოქში და ფანტასტიკური ჯარიმა გაიტანა და მუდმივად არ თამაშობს მაგრამ სკამზე მაინც ის საბერძნეთის ჩემპიონთან ქან კარგს გამზადეს და რომელიც უგებს ინთხოვენს 4-1. კი ბატონო, გიგას მიდა მოყავს რაღაცა შესაძლებლობა აზრის გამო. ყაზახეთის ჩემპიონატის ბოლო გუნდიდან სახელი არის არავე. მადლობთ, გიგა.